აი რა მოგყავით თავი ჩვენ ჩვენი ვედაგებულმა ხეში? კი ბატონო. ასე რომ მე რეჟისორს ვთხოვ რომ გაუშვა სიმღერა და მოვისმინოთ მაგ სისწრაფეზე ამჯერადაც რა უმე გამეხდეს. უნდა დავასწროთ ვინც ნახოთ. გზავრები არიგი. გზავრები რომელი? მე კარგად არ მისმის. აი, დაიგუდა ბუნება, ნამდვილად. მეც მივხვდი პირველივე აკორდზე. გაიგუდა. დაიგუდა ბუნება. და გამენა. აი, ახლა მესმის. ზევან არ მესმის. გული დამწყდა. აბა რა იქნება? თუმცა გზავრებს იმდენ სახასიათო ხმა აქვს და მე მგონია რომ არ იყო რთული გამოსაცნები. აბა შემდეგ სიმღერას მოვიწყოთ და დაგიმტკიცებ. ნახოთ ამჯერად როგორ შეძლებთ გამოცნობას. ფრანკ სინატრა. ფრანკ სინატრა. აჩა. ეს ეგ მონიტორზეც გამოჩნდა. ეს რაღაცა ისე ზურა უნდა გააქტიურდეს. მოგუებული ზურა ისე გააქტიურდება ბოლოს. მოგვიგებს ყველა. არა, წინა კვირას იმდენად აქტიური იყო, რომ მოდი დღეს გოგოების დღე გქონდეს დრო. ოჩა. მოვუსმინოთ მესამე სიმღერას. ნახოთ რა სიმღერა გვაქვს. მე გულში არ მისმის კარგად მარტო ძალიან შორიდან მომდის ხმა გაგახსენებ ხო შეიძლება გაგახსენებ აი აი ბატონო ახლა უკვე მიზეზი აღარ დაკარგე შემდეგი თაკოლიდერობს სამ ეტაპისთვის და მოვუსმინოთ ახლა მეოთხე სიმღერას ნახოთ ეს ურევოლუცია ისხნელებია ისხნელებია სიმღერა ეს ისხნელები ისე გაჟღერდა თითქოს არც არის შეგულებული ვერსია ანუ ჟღერადობა ჟღერადობა ნამდვილად დაცინა, არა, ჯერ არ დაცინაურებ ხარ, თუმცა ერთი ქულა ანგარიში გახსნა ზურამაც. ერთი ქულა ზურას. მე დამეწია უკვე და ესაა, ხო? შემდეგი. მომწონს თანაბრად მიდი ძალები. შემდეგი. ფიჩუმე. ა, მამ. ფორფაი და და და. და და და. მან მომოსმინა. მაკარენა. ოჩა. ოჩა. ეს ხალხო ფოტოებით არის გამოგცნობა. მაკარენა და ეს ხოლა სალომეს. ძალიან ეს ხოლა სასწაულზე ჩაეწვა ჩემი ეს. ეს ხოლა არ არის ჩასწავლილი. სურათი არ გამოვიდა. კარგი, შემდეგ სიმღერას მოვუსმინოთ. ეგრეთ წოდებული რევერსები გამოვიდა. ესეც გამოვიცნობ არა უშო. ამ ეტაპისთვის ჩვენს ხმის რეჟისორს ვკითხულობთ. ამ ეტაპისთვის დაგვიბრუნდა. დაგვიბრუნდა. აბა შემდეგი. მარიკა ხელი. მარიკა კარგი. ესე იგი მე ჩემს რეჟისორს ვთხოვ რომ ეკრანზე არ გავხსნას ფოტო რა თან ფოტოები მიცნობ. მაგრამ ის ქულა მეჭრება. აბა მე ჩავით მალე ფაში სალონში. ჩვენ უნდა ვიმეჭრება ის ქულა. ხო, ეხლა ამ ფოტოები ნამდვილად ძალიან მარტივი იყო მიყვეთრა. მე ვიტყობ რომ მეგი ფოტოს არეშე დიოქსიდობის საქართველოს ფონზე გამოვიცნოთ. კი, გამოიცანი ვარსკვლავი. ფოტოების გარეშე თუ შეიძლება ლების არგვეშილია, ბატონო. და შემდეგი სიმღერა. შებრუნებულ ვერსია. შემდეგი სიმღერა ფოტოს გარეშე თუ შეიძლება ფოტოს გარეშე კარგია
ერთი წუთით. რეჟისორი ლაპარაკობს ყურში და მუსიკა და ჩაროხავს. ხუჯაძე და მასთან ერთად წვერის. Да, болос им гарасец могусминот. Аба. Хо, нахот жер оригинали версия могусминот. Бадара каво, бджерга витвало. Идило битило. Да, гуакс. Да, шемдег, болос им гара, ткуэнс. Аба. Шемме анзиан. Да, могусминет. Etiden. O fire nuca buzavadze. Nuca buzavadze. Nuca buzavadze, რომელიც ახლა სოფლიო ასპარეზია ეროვნის გამ მისი გამოსვლის ემზადება წარმატებულ სურვილს. საქართველოს წარმატებები რაღაცა გონიერ თავისთავად საოცრებო. მეცაცა ძალიან მჯერა, იმდენად კარგად არის მომზადებული და მადლობა თქვენ ჩემო ძვირფასებო ნამდვილად. მადლობა ნიშანი, ძალიან გაგოხარეს. თქვენი იმედი არაჩვეულებრივად გამოიცანით ყველაფერს. მე შეუდარებელ გემოზე ახლა უარს ვერ ვიტყვი. ნამდვილად უბრალოდ ის დროა. ბოთლს და ვისიამო. არის თუ არა დამსახურებული? დამსახურებულია თითოეული თქვენგანი. თქვენზე კი და ჩემზე ნახევრად. სამაგერაც ჩემზე ცოტათი. ამიტომ აი ცოტას დავისხო. აი. აბა გავსინჯოთ ქორთოფლის. სანამ დაგეუდარებელი გემო მეგობრებო. ნუცას მინდა წარმატებები ვუსურვო ხვალ. ძალიან ველოდები ხვალინდელ დღეს ნახევარ ფინალში გამოდის ნუცა და დარწმუნებული ვარ რომ არაჩვეულებრივ შოუს მოხილავთ ქართული მაყურებელი და არა მხოლოდ თელი მსოფლიო. ასე რომ იერთდებით და წარმატებები. წარმატება საქართველოს. Да, ახლა რეკლამაზე გავიდეთ. აი მხიარულ ნოტაზე. მე კი ჩემს ხელსაქმეს დავუბრუნდები. შევისვენოთ.